გაგიშავდა ბანანი? არ იჩქარო, არ გადააგდო. ეხლა გაგიზიარებ დიეტურ დესერტის რეცეპტს. გამომყევით და ერთად მოვამზადოთ. დაგვჭირდება ბანანი, კარგად აი ესე ჩანგლით დავჭყნდოთ, დავუმატოთ კაკაო 2 სუფრის კოვზი, მოურიოთ, დავუმატოთ 2 ცალი კვერცხი. ვისაც არ აქვს გამოწერილი არხი, მეგობრებო, გამოიწერეთ. ეხლა დავუმატოთ გამაფხვიერებელი და ფქვილის მაგივრად ვიყენებ ჩრის ფანტელებს. ბევრად გემრიელი გამოდის ესე. 200 გრამი. მოურიოთ და დავუმატოთ ეხლა 3 სუფრის კოვზი არაჟანი. ეხლა ვამატებთ ქიშმიშ 50 გრამი და მიწის თხილი წვრილად დაჭრილი. სულ ბოლოს შეგვიძლია მეტი გემოს და არომატისთვის დავიმატოთ აი ესე კუბიკებად დაჭრილი ვაშლი. ერთხელაც მოურიოთ და გადავიტანოთ გამოსაცხობ ფორმაში, გამოვაცხოთ ღუმელში 180 გრადუსზე, ზედა და ქვედა მაქვს ჩართული მე ვენტილატორთან ერთად. მზად რომ იქნება ჩვენი დიეტური დესერტი, დავატრიალოთ, ზევიდან წაუსვათ შავი შოკოლადი და მოვაყაროთ წვრილად დაჭრილ მიწის თხილს. აი ესე გემრიელად გამოიყურება. ეხა კი გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო.